შევისწავლე ძირითადი და შედგენილ ფერებს. პირველი იქნება იასამისფერი. ის შედგება ცისფერისგან და წითელისგან. Ასამისფერი როგორ შედგა ცისფრისგან და წითელისგან. აი, შემდეგი ფერია მწვანე. ის შედგება ყვითელისგან და ცისფერისგან. აი, ჩემი შედგენილი მწვანეც. ახლა კი ბოლო ჩვენი ფერია ნარინჯისფერი. ჩვენ ის შედგება წითლისგან და ყვითლისგან. ვიღებ წითელს და ყვითელს, ჩავიდებ ტყეში, დავაჭარბ და გამოვივა ნარინჯი. აი, ჩემი შედგენილი ნარინჯისფერი. აი, ჩვენი ვიდეო დამთავრდა.